33.664 ინფიცირებული და კიდევ 42 გარდაცვლილი ადამიანი. ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ვითარება უკიდურესად მძიმეა. ომიკრონის შტამის სწრაფი გავრცელების გამო დადებითობის დღიური მაჩვენებელი უკვე 30%-ს გადასცდა. ინფიცირებულთა ზრდის ფონზე COVID პაციენტებს უკვე ოჯახის ექიმთან დაკავშირება უჭირთ. ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგი აცხადებს, რომ თუ ივლისამდე მოსახლეობის 70% არ აიცრება, ქვეყანა პანდემიას ვერ შეაჩერებს. ჯანდაცვის სამინისტროში დღეს იმუნიზაცია საბჭო გაიმართა, რომელზეც 2022 წლის გეგმა განიხილეს. შეხვედრაზე საკომუნიკაციო კამპანიის გაძლიერებაზე და იმუნიზაციის სახალისების პროგრამაზე ისაუბრეს. აქცენტი გაკეთდა ბუსტერ დოზით აცრაზე, ვინაიდან ეპიდემიოლოგების თქმით, ომიკრონის შეკავების ყველაზე ძლიერი ფაქტორი მესამე აცრაა. ეხლა ბოლო 3-4 დღეა ერთ დონეზეა, ანუ 20-დან 25000-ის ფარგლებში მერყეობს. ვაკვირდებით ამ კვირის განმავლობაში. Ჩემის გადასახედიდან მაინც ვფიქრობთ, რომ გარკვეულ პიკურ პერიოდს გადავდივართ ახლა ჩვენ. ინფექცია აქტიურად ცირკულირებს, მაგრამ ნახტომისებური ამის შემდეგ ზრდა ჯერჯერობით არ გვაქვს. Კიდევ ერთი კვირის განმავლობაში უნდა ვიყოთ და ვაკვირდებოდეთ სიტუაციას, როგორ განვითარდება. 70% მოსახლეობის უნდა აიცრას ივლისამდე, პირველ 6 თვეში. Თუ გვინდა, რომ ჩვენ ომიკრონის ტალღა შევაჩეროთ, შევაკავოთ და შედარებით ნაკლები დაზიანებით გამოვიდეთ პანდემიიდან. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ამისნი არის 70% ივლისის თვემდე საერთო მოსახლეობის, რომ უნდა იყოს აცრელი. ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უნდა დავიცვათ ის, რომ სამიზნე ჯგუფები ვაქცინაციის მიზნებისთვის მომავალ წელსაც არის იგივე, ეს არის მაღალი ასაკის მოსახლეობა, ქრონიკული დაავადების მქონე პირები, სამედიცინო პერსონალი, სხვა ესენციური ჯგუფები, ვისაც აქვს ზოგადად მაღალი რისკი თავისი პროფესიიდან გამომდინარე, პირველ რიგში მნიშვნელოვანია ამ ჯგუფების მოცვა. აქვე გეგმა აკეთებს აქცენტს ბუსტერ დოზის მნიშვნელობაზე, რადგან ისევ ომიკრონის მიმდინარეობიდან გამომდინარე გამოიკვეთა, რომ ბუსტერ დოზა არის ძალიან მნიშვნელოვანი. COVID ინფიცირებული პაციენტების მიმართვიანობა გაზრდილია ბავშვთა კლინიკებში. ექიმები საავადმყოფოებში თავისუფალი საწოლების პრობლემაზე საუბრობენ. 15-20% მოდის ხოლმე ბავშვთა და მოზარდთა შემთხვევებში. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, ეს ყველაფერი აისახება ჩვენ კლინიკაზეც. მომართვიანობა არის ნამდვილად გაზრდილი, აუცილებლად მარტივი შემთხვევები უნდა იმართოს ბინაზე, უნდა იმართოს ოჯახის ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ და მხოლოდ მძიმეები, მხოლოდ მას შემდგომ, რაც ექიმები განსაზღვრავენ, ამას ოჯახის ექიმი განსაზღვრავს, რომ ბავშვი არის საჰოსპიტალე, მას შემდეგ უნდა იყოს მომართვა ჩვენთან. ქვეყანაში შექმნილ ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები. ისინი პრემიერ-მინისტრს და ჯანდაცვის უწყებას ვაქცინაციის ჩავარდნაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ მთავრობას მოსახლეობის ჯანმრთელობა არ აინტერესებს. ექსპერტები ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა რიცხვის მატებას ისევე ლოდებიან, ვინაიდან მათი თქმით ქვეყანაში COVID რეგულაციებიც აღარ არსებობს. Amaze pasuhi moetxoveba drac akhla khteba aritsaven regulatsiebs praktikulad gamoatskhades eseti rogorme gadavagorebt da praktikulad moixsna qvelanari regulatsie kidev ambob amis im padaraklevat chavatare gushin uprosoit 30 adamianshi 22s garet areketan igapi da amitomats 24000 ki ar aris qoveldghevat 25 gatsilebit meti 60000 ts aris ar damtevardeba es epidemia mitumedes im fonze rotsa srulat chavarda vaktsinatsia aim gatskhadebis shemdeg rotsa tsane pasportebi moisna samtsukharot velodebi ro isov gaizdeba gardatsvlerebis raodenoba es ari qvelaze tsudi rat shelo moxtes adamianis sikdili am am es aravis ara interesebs ara interesebs art premier minist art jandatsvis minist romertiton aritsis risi ministria ეს არის უმძიმესი ეპიდსიტუაცია. ჩვენ ხედავთ, რომ ინფიცირებულთა რიცხვი იზრდება და იზრდება. ჩვენ ხედავთ, რომ დადებითობის მაჩვენებელი ფაქტიურად კოლოსალურ ციფს მიუახლოვდა უკვე და ამისთვის ხელისუფლება არაფერს აკეთებს. ქვეყანაში არ არსებობს კვლავ რეგულაციები. ერთადერთი რაც იყო, სრულიად გაუგებარი COVID პასპორტი, რომლის გაუქმებასაც მე პირადად მივესალმები, იმიტომ რომ იყო სრულიად არაადეკვატური, არათანმიმდევრული გაუგებარი და გაცილებით მეტ პრობლემას ქმნიდა, ვიდრე რაიმე აკეთებდა. აი ეს ყველაფერი ამაზე იხარჯებოდა 100000-ობით ლარი და ეს ყველაფერი რომ მოხმარებოდა პანდემიის მართვას, ეს ყველაფერი რომ მოხმარებოდა კამპანიას და ასე შემდეგ, დარწმუნებული ვარ, დღეს ამ რეალობის წინაშე არ ვიდგებოდით. ძიმე ეპიდვითარების ფონზე საქართველოში ვაქცინაციის ტემპი სულ უფრო იკლებს. ბოლო 24 საათში ქვეყანაში მხოლოდ 5411 აცრა ჩატარდა. საერთო ჯამში კი სრულად ვაქცინირებული ზრდასრული მოსახლეობის მხოლოდ 42.6%-ია.